მეგობრებო, სამწუხაროდ Bike Summer Fest-ი 2026 სამწუხაროდ ჩაიშალა, დაუბრუნდა. ეს მე ვუკრავ Bike Summer Fest-ზე. თუ სეტემბერში მონაწილეობას მიიღებენ? ეს არის შენი რანაგებია Bike Summer Fest-ი. ბრავო! როგორი იყო, როგორი იყო? მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ ვართ დამკვრელები, თქვენი იმყოფებით დამკვრელების არხზე. დღეს 23 ივლისია 2026 წელი, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს მივდივართ ანაკლიაში. ეხლა ძალიან ბერიდება გადაღება, იმიტომ რომ ვიღაცა მოვიდა და ჩემთვის კიდე პირველი არის ესეთი გადაღება. რა საშინელებაა, როგორ იღებთ ხოლმე ეს? ლადოს დაურეკოთ რა შვება მანამდე. ეხლა კამერა მიდევს წინ და ვიღებ, მაგრამ ვერ ვიღებ თან, იმიტომ რომ გვერდზე ვიღაცა მომადგა მანქანით და მერიდება. შენით ხარ? ბაიკით. ენა და ბაიკი გამიყვარს, მე ხო იცი. აიგარე თითოეულში მე თან შევევლი და დამირეკეთ და ლოკაციურად სადღაც გადევებ. კაი ბრატ. HG, you already know how we coming, man. Let's get it. It's lit. Just take a look at the drip. You boys don't get flyer than this. Roll a dope, yeah, I'm high as a bitch. Wait, it's lit. Get that little bitch a little tip. Now she wanna suck on the dick. She wanna catch all of the drip, drip, drip. მოკლედ პირველი გაჩერება წარმატებით შესრულდა გორის მარტში ტრადიციულად. აქ მცხეთაში რომ მიდიოდი, აქ მაინც უნდა გაჩერდე რა. <laughs> ეგრევე პირდაპირ მიკროფონი. მოგესალმებით. ჩვენ მივემართებით ანაკლია 2026 ბაიკ ფესტზე და ასევე ყველაფერი კარგადაა მოკლედ და კარგად ვგზავრობ. შენ? გვიანად იყავით თორე. დაგცხება. მე უთხარი ხალხს რატო? იმედია კარგი რაღაცა ვლოგი გამოვა რა, რომელსაც შემდეგ უკვე ჩვენს YouTube არხზე დავდებთ და გამოგვიწერეთ. დამკვრელები გამოიწერეთ, იმიტომ რომ მაგრამ თუ გინდათ არ გამოიწერეთ, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ ვდებთ ხოლმე ვიდეოს რა და ჩვენ ჭიას გავიხარებთ და თქვენც გაგახარებთ. ვისაუბროთ, მაიტა. მაშინ მირეკე ბათუმში. ეხლა ველოდებით თორღვას, თორღვა შემოგვიერთდება. გზაში კიდევ ერთ ბაიქს, ჩვენი ძმის ბაიქს ავიყვან სამტრედიაში და მოვალ და ევი ორი ბაიქით წამოვა. მოვა და ევიყვან. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. არ ჩამოვსულ ვარ ჯერ პირდაპირ კამერით რომ მეცი დამპალო წეულ. შენ რა შვები? ამ ბაიქზე ჯდები? რა დრო დადგა ჩემი კარგი მოტყა აქ ვილაპარაკე ბრატ აქ. რაზე ვჯდები სიმონ? რა ყრეობაა ბიჭო, რა ყრომკე, რამდენი კრომკა აქვს? ეს აქეთ პავოროტნიკი, იქეთ? ეს აქეთ ის აა ჩემი კარგი. აი დედაუტი რა. ე რა მაგარი რაღაცა ყლეობა არის. всё? Swear these niggas be lying and shit. Talking money, don't buy their own shit. Baby mothers be buying them shit. You not lit, you depend on the bitch. Swear to God, man, I'm clever as shit. Still can trap any weather I'm in. Throw me work and I'm making it flip. With a whip and you might just get sick. Throw me extra, you know we gon' win. Getting money, I've been doing this. ო. მყინვალის შკივი მაქვს გაბზარული რა, ეგ ხო არ გაწყდა. ხო, მაგრამ ეგ თუ გაწყდა. გაძვრა ვაფშე შკივი? შეიძლება რა მგონი. მაგის ხმა ხო არ იყო? მაგის ხმა იყო ამის დედა შენ. ევე ქარხანა გამომშვები. ქარხანა მო. კალენვალის შკივი გაგვძვრა. აი ეს არის შენი ანაკლია ბაიკ სამერ ფესტი. ესე დალაგდა რომ საბუკა წამოვა თორღვას მაშინით, ამით. მე წავალ სპორტ ბაიკით, ჩემ გზას დავუბრუნდები და თორღვა წამოვა საბას ბაიკით. კარგი, შეხვდებით აუცილებლად ანაკლიაში. თუ რაიმეში დაგჭირდებით აქ ვარ. დახმარება გზაში, თუ ვინმეს დაგჭირდეთ დასავლეთისკენ მიმავალი. აგერ ყველაფერი არის. ამით მიწევს მე ირაკლას ბაიქით წასვლა. აბა მშვიდობიანი გზა და წევედით. მოვედით Bike Summer Fest-ის შავ ხვრელთან. ვიდრე მომივიდა. შეპარვა ვისაც გინდათ აქედან არის რა. მოკლედ გუშინ ვერ გადავიღეთ რა ეს ჩამოსვლის კადრები და მომზადებები და რაღაცები, იმიტომ რომ მაგარი დაბრედილები ვიყავით და მაგის თავი არ გვქონდა რა და მოდი ეხლა განახებთ რაც ხდება აქ რა და რა სიტუაციაც არის. ორგანიზატორს გავესაუბროთ, ხო? Organizations. აა ხაზუნა შენ შემოგელე საბა ვიცი და ლადოს ესე არის ორგანიზატორობა. შრომაშია, შრომაში. გზა არ არის. შემოვედით, ეს არის აქეთ კარვების სივრცე. კემპინგ ზონა. აგერ სამედიცინო დახმარების მანქანა. იქით არის მოსასვენებელი სივრცეები, პუფები. აქ არის მანქანების სივრცე, ეს მანქანები იყიდება. ეს BYD-ია, როგორც ელექტრომობილები. იქითა მხარის იქნება ფეხბურთის და იქნება რა არის? იქითა მხარის ფეხბურთის და კალათბურთის მოედნები. აქეთ ფრენბურთი არის. აქეთ არის კვების სივრცეები. სასისკიანი პურები, ჩიჩიანი პურები. ერთ-ერთი ორგანიზატორი არის აქ ჩვენთან, გაგა. რაღაცა უნდათ რომ გამომტყუონ. ყველაზე მნიშვნელოვანი და რაც ყველაზე მეტად უყვარს ხალხს ზაფხულში, არის სამი რამ: ზღვა, ლუდი და ბაიკები. ჩვენთან არის ზღვა, ლუდი და ბაიკები. და თორღვა. თორღვა, აი არ ვიცი, ჯერ არ დაულევია, მაგრამ ასეთ მდგომარეობაშია. მოკლედ, ყველაფერია. სპორტული აქტივობები, არასპორტული აქტივობები, დასასვენებელი სივრცეები, მუსიკა, გართობა, სასმელი, საჭმელი, ყველაფერი, რაც კი ადამიანს ესიამოვნება, შენსაც თუ შევხედავთ, არ გვინდა ეგეთები. თუ შეჯიბრებებში მონაწილეობას მიიღებენ, დასაშუქდებიან და დაჯილდოებულები წავლენ სახლში და აჰა, ესე იგი ბევრი პრიზი. კი, არის სპორტული შეჯიბრებები, არის მოტოშეჯიბრებები და ყველგან არის დასაშუქება, რა თქმა უნდა. ამაზე მეტი რა გინდა? გქონდათ იმის საშუალება, რომ გაიმარჯვეს ფესტივალი. ეხა იწყება ჯიმხანა და მონაწილეობის მიღება მინდა, მაგრამ მოტოციკლეტი არა მყავს. რა უსამართლობაა. წამ მოტოციკლეტი ვიჩალიშოთ. აბა ყველაფერი რიგზეა? კი, ძმაო, იდეალურად. გზათა ვართ. გამოხვალ თვესპათი. მოტოციკლეტი არა მყავს, ეხა მოტოციკლეტ ვჩალიშობთ. თორღვა გათხოვთ. თორღვა არ მაძლევს. მონაწილეობაში ხო ჩაგვეთვლება? მონაწილეობით მონაწილეობ და შენ ეხა იმის იმედი გაქვს იმ სამი შეჯიბრის მერე რაც ყველაფერი მოგიგე ერთ, ნუ პრინციპში ერთი ვერ მოგიგე, მაგრამ იმის იმედი გაქვს ეხლა რომ აქ გამოხვალ აი ესე უბრალოდ და ჯიმხანაში მომიგე? დაჟე. ძმაო. საბას ბაიკიც უნდა მოგიგოთ. მაგას დაჟე გეუბნები აგერ აი ლასტები ხომ ასე ამასაც გავიხდი ისე გამოვალ ძმაო და. დამიდექით ბარეური რა. იმენა ბარეური დამიდექით. თორღვა ნიკა ინასარიძეს ჯახი არის ეხლა და როგორც უყურებთ, ნიკა ჩაგრავს. აა სამწუხაროა თორღვა გამოვარდა. ერთი დამკვრელი მინუსი. მე თავშივე გამოვარდნილი ვარ. ვითი გავდივარ გახედეთ უბრალოდ. არ ვიცი ძმაო, მგონი ნათლი მიიროვნებაზე ხელი გადაუსვა უკვე. აქ რაღაცა მოხდება. აქ ვერ არის კაცო აქ. არა, კაი ბრძოლა იყო. პროსტა იქ როგორ გამოასწარეთ რა? იქ ბიჭო, რავი, აი მეც არ ვიცი. მეთქი ეხა ის ჩართე მეთქი ტურბო გახსენით ქონდა, ეგ მომეტი ქონდა. ეგრევე მეორეს ისეთი ამოვარტყი იმენა ვერ გადამთვლელი აღარ არის. დაჩაგრე რა ეხა. მაინც ეგრეა. რა გაიჩაგრა შენ. რა გავსხენით თითოქში, მაგარი გასხნა. ცოტა ხალხი არ არის. არა, ცოტა არ არის. ძალიან მოშნად ხალხი არის ამხელა ტერიტორიის. ამხელა მაგის აღნიშვნა მინდოდა მე. ამის შევსებას ძალიან ბევრი ხალხი უნდა რა. პასუხის გაცემა შეგიძლია ლევან? კი. როგორ მოგვყვება ხალხი? ბიჭო, ზეკვავენ რა, ეხა მოვხო და ვაფშე. მიყვარხარ ტყბილო კახეთო კიდო ალაზნისა. მე მგონი ჩვენი ბრალი იყო სვეტში. დღეს მე ვუკრავ ბაიკს ამ ეფესზე. მაინც სიცხლი ქართულია და მიდის ქართულად რა ვქნათ. მაინცაც შემხვანი გააკეთოს. არა, ეხა რა პონტი იყო, იცი სხვა ვეში შებერა რა, სხვა ტრეკი იყო და ეხა აღარ გამოდიოდა ჩემი გაგრძელება. დაგვერხა დავისიეთ ხელები უკვე დაკვრით. დარჩენ გააგრძელებს მე მგონი, ხო? კი. ჩვენს გარეშეც მიხედავს რა. რაღაცა გავიგე რომ ეხა ჩვენს გამოა ეს ხალხი შეკრებილი, მაგრამ ლევანასაც ვაცადოთ რა. დავუთმოთ. ბაზარი არაა. გაცდით, წავედით. მინდა რომ მიულოცო ბაიკ ფესტივალს პირველი წელი და ვუსურვოთ წარმატებები. არაჩვეულებრივი ადამიანები აკეთებენ ამ ფესტივალს და პირველივე ზარიდან იყო ძალიან დიდი სიკეთე და სიყვარული რაც მოდიოდა მეთქი და ამიტომაც აქ ვართ და თქვენ წინაშე წავიდეთ. ისევ აქ და თქვა მერე და სადხარ იქნებ და გამართავ მოგექავ სამართალს დაუკლავ რადგან საკიდებ ჩანთას გავუშვებ მართალს სალამს და სამართავ გაუძნობ სართელს იწამებ მართლებს ნეტარ რას გაძლევ არაფერს გაძლევ სტენები პეხმანდეს წადია ქართლს ყინული შენდობის ბედიცა არ წვეს. ბოლო გადასხმა და ბოლო. ძვირფასო მეგობრებო, სამწუხაროდ Bike Summer Fest-ი 2026-ის მესამე დღე 26 ივლისის დღე სამწუხაროდ ჩაიშალა, გაუქმდა. იქედან გამომდინარე, რომ ძალიან ცუდი ამინდია, უამინდობის გამო სამაშველო სამსახურმა გაგვაფრთხილა, რომ შტორმია მოსალოდნელი საღამოს, ეხლაც უკვე ზღვა ძალიან აღელვებულია. აქედან გამომდინარე სამწუხაროდ გაუქმდა მესამე გრანდიოზული დღე. დიდი მადლობა Highways ამ ძალიან მაგარი Bike Summer Fest-ისთვის, ამ მაგარი დაორგანიზებისთვის და მე ძალიან დიდი მადლობა ასევე მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ორგანიზებაში იყო ჩართული, იმიტომ რომ ბიჭებმა და გოგოებმაც ძალიან დიდი შრომა ჩადეს და მერწმუნეთ ამ ყველაფერში და წარმატებები მინდა ვუსურვო მთელ გუნდს, მთელ საორგანიზაციო გუნდს, ესე რომ ვთქვათ. და შევხვდებით შემდეგ წელს 2027-ში Bike Summer Fest-ზე..